გამარჯობა. თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემას მეორე. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემა განსაკუთრებით დააინტერესებს მათ, ვისაც მაისის თაფლის სასარგებლო თვისებებისა და ზოგადად მეფუტკრეობის განვითარების შესახებ სურთ უფრო მეტი იცოდნენ. სასარგებლო ინფორმაციის მისაღება დღეს სოფელ წნიში. მეფუტკრე რომან ოქრომელიძეს ვესტუმრეთ. მოგესალმებით ბატონ რომან. მოგესალმებით. რომ გვმასპინძლობთ. მოდი მაყურებელს მოუყვეთ, როგორ დაიწყეთ საქმიანობა მეფუტკრეობა, რატომ დაინტერესდით ამ სფეროთი? მეფუტკრეობა დაიწყე მე შეიძლება ითქვას სრულიად შემთხვევით. მაჩუქეს, სამი ძირი ფუტკარი მაჩუქეს და აღმოჩნდა შეიძლება ითქვას ძალიან აზარტული საქმე. პირველად, როდესაც ერთი ვედრო თაფლი მივიტანე, სახლში შევიტანე, აი პირველი თაფლის დაწურვა როდესაც იყო, აი ესეთი რაღაცა, ესეთი სასაული იყო ოჯახში. კარგი იყოს ნატურალური თაფლი, როცა ვიცი მე თვითონ ვაკეთებ, რას ვაკეთებ, ხედავ ყველაფერს და ვიცი რომ ის ნატურალური პროდუქტია, მით უმეტეს თაფლი. ამას დიდი ის მოყვა ოჯახში და დიდი ენთუზიაზმით შეუდექით შემდეგ მთელი ოჯახი ამ საქმეს. ბატონ რომან, ხშირად საუბრობენ მაისის თაფლის სასარგებლო თვისებების შესახებ და ხალხი ფიქრობს, რომ მაისის თაფლი იწურება მაისის თვეში. როგორი თვისებები აქვს სასარგებლო თვისებებით გამოირჩევა მაისის თაფლი და როდის ვიღებთ ამას? როდის შეგვიძლია შევიძინოთ? მაისის თაფლი, რა თქმა უნდა, სწორი ინფორმაცია არის გავრცელებული ხალხში, იმიტომ რომ მაისის თვეში ყვავილების მრავალფეროვნება არის. ძალიან ბევრი ყვავილი ყვავილობს, ასე ვთქვათ, მაისის თვეში და ახედან გამომდინარე ფუტკარსაც შესაბამისად მრავალფეროვანი თაფლის გაკეთება შეუძლია. მაგრამ მაისის თაფლს ახლა ჩვენ მაისში, აი აქ ამ ზონაში ჩვენთან ვერ ვასწრებთ მაისში დაწურვას, მაგრამ მაისში ნამუშევარი შეგროვილი თაფლი აქვს იმ ფუტკარსა. ჩვენ წურავთ სადღაც თაფლს აქ წნიში, სადღაც ივნისის ნახევრისთვის დაახლოებით. Ну თავისავე შეიძლება რომ იმასაც მაისის თაფლი უწოდო, იმიტომ რომ ეს ნახევარი მაინც მაისშია გაკეთებული, ხო, ასე ვთქვათ. ანუ მაისში იღებს ნექტარს ფუტკარი იმისთვის, რომ მოამზადოს თაფლი. რითი გამოირჩევა, ვთქვათ, სხვა პერიოდში მომზადებული თაფლისგან მაისის თაფლი? აი ყვავილების მრავალფეროვნება არის და ახედან გამომდინარე სასარგებლო თვისებებიც მეტი აქვს მაისის თაფლს. ხო, მაგრამ რა არის იცით, მაისის თაფლი კი, მაგრამ აი მე ალპურ ზონაშიც გადაყავს ფუტკარი და იქ უკვე კიდე სხვა სახის ყვავილები არის და ნუ იმ თაფ იმ თქვათ სიტყვაზე ივნისის თაფლს მაგალითად, იმასაც თავისი კარგი თვისებები აქვს, გააჩნია რისთვის, რომელი დაავადებისთვის, როგორ, აი ესე კონკრეტულად რა, მაისის თაფლი არის ყველაფრისთვის კარგი ესეთი რაღაცა არ არის. დაავადებების შესახებ რა სიტყვით, ფუტკრის დაავადებები რამდენად გავრცელებულია და არსებობს თუ არა რაღაც პრეპარატები, რომელთაც მკურნალობთ ფუტკარს? კი, ყველაზე ასე ვთქვათ ხელშემშლელი დაავადება ფუტკრის ტკიპია. ჩვენთან ფუტკრის ტკიპზე ჩვენ ყოველთვის პროფილაქტიკის მიზნითაც კი ვაძლევთ შესაბამის პრეპარატებს ფუტკარს. ფუტკრის ტკიპი და დანარჩენი დაავადებები არის ხოლმე იქ სიდამპლე, ჩაკირვა, სხვა სხვა დაავადებები, მაგრამ იმ დაავადებებზე მკურნალობთ, როგორც ცით, აი როცა შევამჩნევთ დაავადებას, მაშინ მკურნალობთ ჩვენ. აი ესეთი მეთოდით ვარ ჩვენ ამ საქმეში. კი, კი, პრეპარატების მრავალფეროვნება არის. ძალიან ბევრი პრეპარატები არის, მაგრამ აი პრეპარატებში ახლა მაღაზიებში ცოტა ნაკლები კონტროლია ჩემი აზრით და აი ჩვენ დავდივართ ხოლმე კონსულტაციებზე, შეკრებებზე, იგუებნები, ანუ ძალიან ბევრი პრეპარატი არის ფალსიფიცირებული. მაგალითად იყო შემთხვევა, ჩვენ ფუტკარი შევიძინეთ. შევიძინეთ და იმის პატრონმა გვაჩვენა ჩვენ ამპულები, რითაც შეწამლა ტკიპზე, ვარუაზე ერთოდებული. ხო და აღმოჩნდა, რომ ამ ეს პრეპარატი ფალსიფიცირებული იყო, არ იმოქმედა და ჩვენ დიდი რაოდენობით ფუტკარი დაგვეხოცა. დავრჩით იმის იმედზე, რომ შეწამული ქონდა თავის პატრონს ეს ფუტკარი ტკიპზე. ხო, ხშირად ჭირდება შეწამლები? არა, სეზონურად. აი ტკიპზე წამლავთ გაზაფხულზე და შემოდგომაზე. თაფლის, სანამ თაფლის გაკეთებას დაიწყებს ფუტკარი იქამდე და შემდეგ, როცა ეს პერიოდი დამთავრდება, იმის შემდეგ, შესაბამისად, თაფლში რომ არ გამოვიდეს ეს პრეპარატი. რამდენად მომგებიანია მე ფუტკრეობა დღეს საქართველოში და ურჩევდით თუ არა, ვთქვათ, ვისაც სურვილი აქვს, რომ ფუტკარი იყოლიოს, შეიძინოს და დაიწყოს, ვთქვათ, მე ფუტკრეობა? აი ამ ეტაპზე ძალიან ბევრი არის დაინტერესებული. შეიძლება ითქვას ფუტკრის ბუმია. ყველა ფუტკარს ეძებს, ყველა ფუტკარს ყიდულობს, ყველა აირჩევებს გეკითხება ამ ეტაპზე. ეს მას ნამდვილად სასიხარულოც არის ეს. ხო და რაც შეეხება ახლა მომგებიანი, ნუ შრომატევადობაზე წეღან ვისაუბრეთ და მომგებიანი ბუნებრივ პირობებსაც გააჩნიათ. ციტა შარშან ძალიან ცივი წელი იყო. შარშან წელი იყო საუკეთესო. და მაგაზე არის დამოკიდებული. ანუ სეზონურია. ხო, სეზონურია და კიდევ არის დამოკიდებული მეფუტკრეზე, რამდენად ასე ვთქვათ, ჭკვიანურად ამთავარებს ფუტკარს. აი სეზონზე უნდა შეურჩიო მომენტი, უნდა წაიყვანო დასავლეთ საქართველოში ადრე გაზაფხულზე. მე როცა აქ იქნება სეზონი, ღალიანობას ვეძახით ჩვენ, აი ესეთი ტერმინი არსებობს მეფუტკრეობაში, როცა
ფუტკარი მაქსიმალურად მუშაობს და შემოაქვს ეს თაფლისვის საჭირო ეს მტვერი თუ რა ჭირდება ყველაფერი თაფლისვის. ხო და მომენტი შერჩევა მე ფუტკრისგან აუცილებელი. დასავლეთ საქართველოს საყვანა, შემდეგ აქ მოყვანა და შემდეგ უკვე ალპურ ზონაში საყვანა. აი მას თუ შეურჩევს მე ფუტკრე საკმაოდ მომგებიანია მაშინ. აი ჩვენ მაგალითად შარშან ნაკლები მოსავალი ქონდა თაფლისზე. შარშან წინ იყო შემთხვევა რომ კარგად შეურჩიეთ ადგილი. შეურჩიეთ და დაეთხოვა ეს მომენტი, კარგი ღალიანობა იყო როგორც ეგან ვახსენე ადგილზე და ერთი ისა 14 დღის განმავლობაში, 14 დღის განმავლობაში თითოეულმა ძირმა სკამ მოქცა 20 კილოგრამი თაფლი. და ამის შემდეგ მანამდე დაწურული იყო ეს კები და ამის შემდეგ კიდე მოქცა თაფლი. ну и кукада оденობა აღარ დაგვითვლია მაგრამ ეს მომენტის შერჩევაზე ვამახვილო ყურადღებას მე მომთაბარეობა ახსენენ თან ფუტკარი გადაყავთ ერთი ადგილი და მეორე კი ეს აუცილებელია თქვენ სად ამთაბარებთ ფუტკარს ახლა ნაწილი ფუტკარი ჩვენ ზესაფონის რაიონში ყავს ნაწილი გაერთიანებული ვარ ჩვენ კოოპერატივში რამდენიმე პიროვნება ნაწილი ფუტკარი იქა ყავს ნაწილი აქა ყავს ახლა ფუტკრების მე სიმართლე გითხრა უფრო გამრავლება მინდა რაოდენობის გაზდამინდა იმიტომ აქ დავიტოვე რომ უფრო ხშირი ყურადღების მიქცევა ჭირდება მე ზესაფონიდან ისევ ეხლა მალე ალბათ იქ დამთავრდება ეს ღალიანობა როგორც ეგან ვახსენეთ აკაციაზე მუშაობს ეხლა აკაციის ყვავილზე მუშაობს ზირთად ჩვენი ფუტკარი იქა და ცოტა ხანში დაიწყება წაბლის ყვავილზე მაგრამ წაბლის ყვავილი ცოტა სიმართლე გითხრათ ჩვენ ვერიდებით იმიტომ რომ თაფს სხვანაირ გემოს აძლევს და რაღაცა მე ეს გემო მოყვება აქ და ჩვენ ეს არ გვინდა და ზოგს შეიძლება რამდენიმე ძირი დავტოვოთ რომ აი ეს სხვა სახის თაფლი რომ მქონდეს. გემოირევა და წაბლის თაფლი ცოტა მომხმარებელს ბევრს. უფრო ჩვენი მხრის აქაურ მომხმარებელს არ მოწონს. დასავლეთ სასარგებლოა წაბლი. სასარგებლოა, კი, სასარგებლოა, მაგრამ აი მომწარო გემო და მე ის მომწარო გემო მოყვება აი ჩვენ ალპური ზონის თაფლშიც და ეს არ გვინდა ჩვენ. ამიტომ კოოპერატივში რამდენი ხართ გაწევრიანებული და კოოპერატივში 6 წევრი ვართ. 6 წევრი ვართ გაერთიანებული. გავერთიანდით ეს იყო ორი წლის წინ კოოპერატივები, როდესაც შეიქმნა გამოვიდა კოოპერატივის შექმნის შესახებ კანონი, აი მაშინ ჩვენ სადღაც პირველ 20 კოოპერატივში ვიყავით ჩვენი კოოპერატივი. საქართველოს შექმნილ კოოპერატივებში. ხო, შენ კი კარგი თქო კოოპერატივში. ურჩევ თუ არა მე ფუტკრებს გაწევრიანდნენ კოოპერატივში? კი, რა თქმა უნდა ურჩევ, იმიტომ რომ კოოპერატივში გაერთიანება რითი არის ისიც კარგი. აი როცა ცალკე მე ფუტკრემ მარტო არსებობ შენთვის. თქვა ტრანსპორტირება გჭირდება ფუტკრის, ერთ მაგალითს მოვიყვან, გჭირდება დიდი მანქანა იქირაო, რომ გადაიყვანო შენი სიტყვაზე ყავს 30 ძირი, ხო? იმ მანქანის ხარჯი იგივეა, რაც როცა მთელ კოოპერატივს 200 ძირი მიყავს დიდი მანქანით, ხო? ერთი იგივე ხარჯი გადის ამ შემთხვევაში. უფრო იაფი გვიჭდება ფუტკრის შენახვა. მე იქ ფუტკრის სანახავად წასვლა მოულა ხო მივდივართ ყველა ერთად და ეს ხარჯი ნაწილდება ყველაზე და მარტო როცა შენი 20-30 ძირი ყავს მარტო უნდა იარო და ხარჯი რა თქმა უნდა მეტია ამ შემთხვევაში ესა თაფლიანი ფიჭა შარშანდელი გასული წლის ესეთ შემთხვევაში შემონახული მაქვს სპეციალურად ეს არის საკვები ახლა პირველ ეტაპზე აი მაგალ ოჯახს რომ ქონდეს საკვები ეხლა ეს შემთხვევაა ბატონო ეს არის ფუტკრის ამას მე ფუტკრები ნაყრის მიცემას ვეძახით ნაყარი მიცა ფუტკარმო ესე იგი გამოვიდა ახალი ოჯახი ფუტკრიდან ახალი ოჯახი ანუ გამრავლების პერიოდია გამრავლების პერიოდი აქ ახლა ну გამრავლების პერიოდი ახლა მე ფუტკრე შეუძლია რომ ეს თუ ჭირდება თაფლის წარმოება ამ პროცესს ხელი შეუშალოს მაგრამ მე მჭირდება გამრავლება ამიტომ მე ხელი შეუწყე ბუნებრივი პროცესს ბუნებრივად გამრავლებული ფუტკარი მე უფრო მომწონს ხელოვნურადაც კი გაყოფენ ხოლმე მაგრამ რა ვიცი მე ეს ფუტკრო მომწონს შემი გამოსწილებია სამირჩევა მივცევთ დამწყებ მე ფუტკრებს, ვისაც უნდა რომ შეიძინოს ფუტკარი და დაიწყოს მე ფუტკრეობა. რა რჩევებს მისცემდით თქვენ? სამირჩევა? სამირჩევა. პირველ რიგში თუ ფიქრობენ, უნდა გარისკოს და იყიდოს ეს ფუტკარი, შეიძინოს იყიდოს თუ როგორ იქნება, უნდა შეიძინოს ეს ფუტკარი. მე რა უნდა შეიძინოს პირველ შევას იმას მივცემდი, რომ სასურველია შეიძინოს სუახალისკა. სულახალისკა და ჯამრთელი ფუტკარი და კონსულტაციები მიიღოს გამოცდილი მეფუტკრისგან. იმიტომ რომ შეიძლება შეცდომა დაუშვას იმ ფუტკრის შერჩევაში, ამას ურჩევდი. და შემდეგ უკვე უსურვებდი შრომის მოყარეობას კიდე. შრომა ჭირდება ფუტკარს, აი პატარა ბავშვი ჭირდება მოვლა. კი ბატონო. ანუ იმისთვის რომ დაიწყოს საქმიანობა, მთავარია მონდომება. მონდომება, რა თქმა უნდა, მონდომება. მონდომება რა თქმა უნდა და ხო მგითხარით მე უკვე ეს ახალისკა და ეს შრომა შემდეგ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. Thank you.